ესე იგი, კურდღელი მოდის, ყურები არა აქვს რა. ხო და უკვე კარგია. შემოხვდა მგელი. მგელი შემოხვდა, რა არის ეს ყურები რო არა გაქვს? ის ჯარში უნდა წავსულიყავიო და რო არ წავსულიყავიო ეს ყურები დავიცალე მაგითომო. რა კაი აზრიაო მგელი ეუბნება მე ეს არ მინდა ჯარში წასვლაო და მაგრამ კურდღელი ეუბნება შენ რა ხა ყურებიო ჩემთვის ახლა სტრატეგიულად მნიშვნელოვანია ყურებიო და შენ არ გამოგადგებაო ყურების შენ რო კუდი უნდა მაიჭრაო. ნუ ახლა მგელს კი გაუტყდა ცოტა მაგრამ ჯარში წასვლაც არ უნდა და სხეპეს კუდი გადაჭრეს ძირში. ძირში. მივიდა კომისიაზე, ნუ გამოუშვეს უკან აღარ ვიყავ ჯარში, ორივე მოდიან მოღიღინებენ ბედნიერად. უყურებო კურდღელი, უკუდო მგელი, შემოხვდა დათვი. რა ხდებაო, რა გიხარია თუ ერთს კუდი არ გაქვს, მეორეს ყურები ასეო გაგვაკომისიავესო, ჯარში აღარ მივდივარ და ვართ ბედნიერებიო. ვაი რა კაიო, მეც მინდა ჯარიდან რო დავრჩეო. ახლა ხედა სამგერმა და შენ ახლა ყურები კუდი შენ არა გაქვს, ყურები ახლა დათვის სტრატეგიულად. შენ რო უნდა მეიჭრაო. აუ! ძალიან ეწყირა ხა დათვის ეს ამბავი, მაგრამ ჯარშიც არ არის კაი მდგომარეობა და არ უნდა წასვლა. არ უნდა წასვლა და კაიო ჯანდაბასო მოკლედ გაუკეთეს დათვს გამოყვერვა და ხო და ბოლო-ბოლო წავიდა კომისიაზე. მივიდა და გამოდის იქედან დაღვრემილი ეს კურდღელი და მგელი გულშემატკივრობს თავისთავად და დაღვრემილი გამოდის, რომ რა იყო ბიჭო, რა ხდებაო, არ დაგტოვესო ჯარი და ჯარიდან დამტოვესო. აბა რატო ხარ მოწყენილიო? ბრტყელდარბიანი ვყოფილვარ მაგით..